პირველად საქართველოში შესყიდულ იქნა საშუალო მოცულობის თევზჭერი გევები, რამაც კომპანია მადაის თევზჭერის მოცულობის მნიშვნელოვნად გაზრდის საშუალება მისცა. Დარვიშული პროგრამით დასაქმდა 83 ადამიანი სისტემატიურად წლის განმავლობაში იღებს ხელფას. სეზონის განმავლობაში 5000 კატენე სარგებელი აქვს ამ პროგრამიდან. მადლობა ამერიკელ ხალხს, ამერიკის ხელისუფლებას მსგავსი დახმარებისთვის. ამ პროგრამამ უზრუნველყო ახალი სახე მიცა საქართველოში თევზჭერას, რომელმაც ასე ვთქვათ, სხვა დანარჩენი კომპანიებს მსგავს ჩვენაი რელსებზე გადაიყვანს და ალბათ საქართველოში თევზჭერა უფრო და უფრო განვითარდება და მეტ და მეტ შედეგებს მოუტანს სახელმწიფო ბიუჯეტს. ამჟამად კომპანია ეწევა თევზის გადამუშავება რეალიზაციას, ასევე ქვილისა და ზეთის წარმოებას როგორც ადგილობრივი, ისე საექსპორტო ბაზრისთვის.